სლად განვახცობთ ასე ვთქვათ ამ ფესტივალს და ასევე იმ ფოტოგრაფს რომელიც იქნება წარმოდგენილი 19-ში მანამდე ნახოთ ჩვენი სიუჟეტი ანა მეზრიშვილმა იმუშავა ამ თემასთან დაკავშირებით. ეს ფოტოები ნიდერლანდების სამეფოში მომხდარ ყველაზე დიდ და მნიშვნელოვან ბრძოლას ასახავს, რომელმაც 1564 წელს ქალაქ ლეიდენის მოსახლეობა ესპანელი დამპყრობლების 80-წლიანი ოკუპაციისგან სამუდამოდ გაათავისუფლა. მადლიერმა ხელისუფლებამ ლეიდნელებს ჯილდოს სახით უნივერსიტეტი აჩუქა. მას მერე საუკუნეები გავიდა და ლეიდენის უნივერსიტეტს ამ ისტორიული ეპიზოდის გაცოცხლების გიჟური იდეა მოუვიდა. ხოდა ვისთვის უნდა მიენდოთ წარსულის გაცოცხლება თუ არა ყველაზე სკანდალური, ეპატაჟური და საშინლად პროვოკაციული ფოტოგრაფის ერვინ ოლაფისათვის, რომელიც მსოფლიომ ერთ-ერთ ყველაზე უნიჭიერეს ადამიანად აღიარა. შეკვეთა ფოტოგრაფმა 2011 წელს მიიღო და მუშაობასაც შეუდგა. ერვინ ოლაფმა ფოტოპერსონაჟების კასტინგი ლეიდენში ჩაატარა. მისი აზრით, ქალაქის ისტორიის ყველაზე დრამატულ ეპიზოდს ადგილობრივ მცხოვრებლებზე უკეთ ვერავინ გააცოცხლებდა. სკანდალების მოყვარული ფოტოგრაფი პროექტმა იმდენად გაიტაცა, რომ პარალელურად ჰოლანდიური მხატვრობის შესწავლაც დაიწყო. სწორედ ამიტომაც მის მიერ გადაღებული ნამუშევრები ფერწერული ტილოს შთაბეჭდილებას ტოვებს. ფოტოები ბრძოლის ამსახველი კადრების გარდა ლეიდნელების იმდროინდელ ყოფასაც გადასახავს. ფოტოს, რომელსაც ქვია ექიმი, როგორც ხედავთ, შავი ჭირის ნიღაბით არის ექიმი, იმიტომ რომ მაშინ იმ ალყის დროს ლეიდენი იყო ალყაში და შავი ჭირის ეპიდემია შიმშილი ყველაფერი ასე ვთქვათ გადაიტანა ამ ქალაქმა და ამ ქალაქის მოსახლეობამ და უდიდესი როლი ითამაშეს ექიმებმა ამ ფიზიკურად გადარჩენაში ამ ქალაქის მოსახლეობის. ეს გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ლეიდენის მუზეუმის ეს კოლექცია პირველად ტოვებს ჰოლანდიას. ჩვენ გვაქვს დიდი პრივილეგია, რომ წარუდგინოთ ეს ნამუშევრები ქართულ აუდიტორიას. ერვინ ოლაფს ხშირად ფოტოგრაფიის ვარსკვლავს უწოდებენ. ის ცხოვრობს ვარსკვლავებით და ვარსკვლავებისთვის. მსოფლიოში ცნობილი ბრენდები მასთან თანამშრომლობისთვის რიგში წყობით დგანან და მხოლოდ საუკეთესოებს უმართლებთ. უყვარს სკანდალური ფოტოსესიები და აღიარებაც პროექტმა სათაურით მოდის მსხვერპლნი მოუტანა, რომელიც სხვადასხვა ცნობილი ბრენდების პაკეტებით სახე დაფარული შიშველი მოდელებისგან შედგებოდა. სამეფო სისხლი მისი მეორე ცნობილი პროექტია, რომელიც არაბუნებრივი სიყვდილით გარდაცვლილ დიდგვაროვნებს მიუძღვნა და ერთ-ერთ მთავარ გმირად პრინცესა დაიანაც აქცია. ყველა ამ მიზეზის გამო მასთან დაკავშირება და გამოფენის მოწყობა ურთულეს პროცესს წარმოადგენს. თბილისი ამ მხრივ სასიამოვნო გამონაკლისია. ეს გამოფენა ერვინ ოლაფის 2013 წლის ექსპოზიციების ციკლს დახურავს. ნიუ-იორკის, პარიზის, ამსტერდამის, როტერდამის და ოსლოს შემდეგ 21 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ფოტოგრაფს თბილისი უმასპინძლებს. გამორიცხული არ არის, რომ გამოფენის სანახავად სკანდალების მოყვარული ოლაფი თბილისს და ცისფერ გალერეას თავადაც ესტუმროს. დავრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა კი სწორედ ვაგრძელებთ საუბარს აღნიშნულ გამოფენასთან დაკავშირებით. მანამდე მინდა აღვნიშნო, რომ გალბატონმა დალი, ასე ვთქვათ, ჰოლანდიური შტრიხები შემოიტანა ჩვენს სტუდიაში და აი ესე დავიწყოთ და რომ გითხრათ ამის შესახებ, რა არის, რისი სიმბოლოა? ეს უბრალოდ სუვენირია, ჰოლანდიური ქოშები, ანუ ჰოლანდურად ეძახიან კლომპებს. და ნუ აი ასეთი ფორმით ხშირად ნახავთ ჰოლანდიელებს, ძალიან უყვართ ყვავილები და ზეებში სახლებში ნახავთ სულ ყველაფერს გაწყობილს ყვავილები და მათ შორის ერთ-ერთი დეტალი შეიძლება ესეთი ციხილოთ, რომ კლომპები ყვავილებით. ძალიან დიდი მადლობა ცოტა ჰოლანდიური შტრიხების შემოტანისთვის ჩვენს სტუდიაში და ახლა კი ვისაუბროთ თავად ფესტივალთან დაკავშირებით, იბერია 2013. მე მაინტერესებს სიუჟეტიდან როგორც გავიგეთ, ფოტოგრაფი არის საკმაოდ ცნობილი, არის საკმაოდ სკანდალური მისი დათანხმება რაიმე სახის გამოფენაზე, არის საკმაოდ რთული. როგორ მოახერხა ეს ფონდმა არტეხომ თქვენი ხელმძღვანელობით და რომ მოგვიყვეთ ანუ ამ შეთანხმების შესახებ, რადგან ერთ-ერთი ყველაზე საინტერესოა გარდა იმისა, შემდეგ უკვე ვისაუბროთ როგორ აღადგინა ის ისტორიული კადრები. პირველ რიგში ვისაუბროთ როგორ მოხდა დათანხმება. ჩვენი ფონდი სულ 5 წლისა და ამ 5 წლის განმავლობაში გააკეთა 4 დიდი პროექტის ორგანიზება. ყველა პროექტის სახელი არის ფესტივალი იბერია და ორი მათგანი იყო ჰოლანდიაში, ქართულ კულტურას ეძღვნებოდა და ორი 2011 წელს არის ჰოლანდიური კულტურა წარმოდგენილი საქართველოში.
ფონს აქვს ძალიან დიდი და დამსახურებული რეპუტაცია თავისი მიერ ორგანიზებული ღონისძიებების დონით, თავის მიერ დამყარებული კონტაქტების მიხედვით. ჩვენი პარტნიორები არიან ძალიან ცნობილი ჰოლანდიური ორგანიზაციები და ასევე საერთაშორისო სხვა ორგანიზაციები, მათ შორის საქართველოს ორგანიზაციები. და რომ არა აი ეს დამსახურებული რეპუტაცია მოეხსენებათ ისე ადვილად, ვისაც რაღაც მოუნდება, ვერც ერვინ ოლაფის სტუდიას დაეთანხმებ და ვერც ლეიდენის უნივერსიტეტს, რომელიც არის ამ კონკრეტული კოლექციის მფლობელი. Да, კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ იბერიასთან დაკავშირებით, თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობთ, რომ იბერია თავად კულტურაა, რომელიც მოგზაურობსო. როგორც ვთვით, საქართველოში ორი ფესტივალი გამართა, სულ 4, აქედან საქართველოში ორი ფესტივალი. იმ დანარჩენ ორ ფესტივალზეც რომ გითხრათ, და ასევე ვისაუბროთ. რომელიც საქართველოში გამართა? რომელიც საქართველოში და ასევე რომელიც საქართველოს საზღვრებს გარეთ გამართა, რა იყო ეს და რას ემსახურებოდა, მთავარი მიზანი რა იყო? არ არის ძნელი მისახვედრი, რომ ჰოლანდიაში 3 წლის ჩასულმა ადამიანმა, ქართველმა, ვთქვათ ძალიან გინდა რომ შენ ქვეყნის კულტურა, შენი კულტურა გაიტანო აი ამ უამრავ ძალიან მრავალფეროვან მულტიკულტურულ გარემოში, ცდილობს რომ რაღაცა შენი გააკეთო და რა თქმა უნდა იცნობენ საქართველოს, მაგრამ ისე არა ჩვენ რო გონია აქ საქართველოში. ბუნებრივია პირველი პროექტი ქართული კულტურის პოპულარიზაციის პროექტი. აი ესე დაიგეგმა ფესტივალი იბერია. რატო იბერია? ამას ძალიან ხშირად ცვამდნენ ჰოლანდიელები, იმიტომ რომ აზრზე არ იყვნენ. იბერია მათთვის არის ესე იგი ავიაკომპანია იბერია ესპანეთიდან და იცენ იბერია მხოლოდ ესპანური იბერია. თავიდან აი ასე დავემკვიდროთ, რომ ეს არის უცნობის აღმოჩენა, რაღაც ახალის უცნობის აღმოჩენა, რომელიც საქართველოთი იწყება და აი ამ ჩვენი იბერიული ფესვებით და ასე შემდეგ. და აი ესე გავაკეთეთ 2010 წელს პირველი ძალიან დიდი ქართული კულტურის ფესტივალი ჰოლანდიაში. როგორც ამბობენ ძალიან ცნობილი ქართველები და ჰოლანდიელებიც, ვინც ამ საქმე, ვისაც ამ საქმეში ნამდვილად დიდი კომპეტენცია აქვთ, აი ასეთი დიდი მასშტაბის ქართული კულტურის პრეზენტაცია უცხოეთში, ყოველ შემთხვევაში ბენელუქსში არ მომხდარა. წარდგენილი იყო ქართული სიმღერა, ცეკვა, 50-იანელები მხატვრობა, კინო, ქართული სუფრის ტრადიციები, გაიხსნა რუსთაველის კედელი, რომელიც რომელმაც დაამშვენა ქალაქ ლეიდენის ქუჩები. ეს იყო ძალიან ცნობილი კედლების პოეზიის პროექტის ფარგლებში, რომელიც 10 წელი მიმდინარეობდა და 100 შედევრი გაიკრა თავთავიანთა ენაზე, მაგრამ მათ შორის არ იყო ქართული. და როგორც გამონაკლისი 101 პროექტად მაშინ აი ამ ფესტივალ იბერიას ფარგლებში დაემატა სწორედ რუსთაველის ორი სტროფი. 2012-ში როგორც ბიენალეს სახე მივეცით და ისევ წავიდა. უკაცრავად მაშინ ჯობია რომ 2011-ით გავაგრძელო, იმიტომ რომ რახან ჩვენს ფონდს ქვია Art Eco, გადაწყვეტეთ Eco ფესტივალი, ანუ ჰოლანდიის კულტურის ხელოვნების შედარებით ნაკლებად ცნობილი, საქართველოს ნაკლებად ცნობილი მიმართულება წარგვედგინა ქართული პუბლიკისთვის და ეს იყო 2011-ში დაიგეგმა ასევე არაჩვეულებრივ უნიკალური პროექტი ჰოლანდიური ანიმაციის ფესტივალი საქართველოში. მისი ერთ-ერთი მეტრის გერიტ ვანდაიკის შემოქმედების მიხედვით. თავად ვანდაიკი ჩამოვიდა მაშინ და ქართულ სტუდენტებთან ერთად ქართულ ჰოლანდიური საუნდტრეკის ასე ვთქვათ მიქსის ფონზე შექმნეს ქართულ ჰოლანდიური ანიმაციური ფილმი. შემდეგ ისევ ეკო ფესტივალი შარშან ვიყავით ისევ ჰოლანდიაში, მასშტაბები გავზარდეთ და უკვე წარმოდგენილი ჰქონდა ჰოლანდიის სამ უდიდეს რეგიონში ეს ფესტივალი. იბერია 2013-ის ფარგლებში ერვინ ოლაფი ეს იქნება ერთადერთი ფოტოგრაფი, ანუ ერთადერთი ხელოვანი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას თუ იგეგმება იგივე 2013-ის ფარგლებში სხვა რაიმე ღონისძიებებიც? არა, ერვინ ოლაფი საკმაოდ დიდი ფიგურაა და დიდი სახელია, პლუს აი ამ დიდი ხელოვანის მიერ გადაღებულია ეს ფოტოსერია, რომელიც ასევე ძალიან განსაკუთრებულია. ჰოლანდიის ისტორიის ყველაზე საამაყო ეპიზოდია ერვინ ოლაფს ამ სერიაში წარმოდგენილი. ასე რომ საკმაოდ საინტერესოა გააცოცხლო მე-16 საუკუნის ბრძოლა და გადმოიტანო დღეს და აჩვენო, ასე ვთქვათ, ესეც ერთგვარი ნამდვილად საინტერესო ფაქტი იქნება. და მოდით ისევ დაუბრუნდეთ ფოტოგრაფს, რომელზეც საუბრობთ, ერვინ ოლაფი, საკმაოდ სკანდალური, ცნობილი ფოტოგრაფი და ასევე ჩანს საკმაოდ, ასე ვთქვათ,
ambiciuri განცხადებები თუ შეიძლება ითქვას კიდევ ერთხელ საქმიანი დავარქვათ საქმიანი ძალიან საქმიანი სწორად რომ შევარჩიოთ და საკმაოდ მართლა საინტერესო იქნება მე-16 საუკუნის ბრძოლა როგორ შეიძლება გადმოიტანო ფოტო ობიექტივზე როგორ შეიძლება გააცოცხლო ეს ყველაფერი და მიიტანო შემდეგ უკვე დამთვალიერებელზე რას ნახავს კიდევ უფრო კონკრეტულად უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ რას ნახავს 19 ჩიმისული დამთვალიერებელი უკვე იქ ეს სერია ორიოდე სიტყვით იტყვი თავად ერვინ ოლაფზე არის ძალიან კომერციული ფოტოგრაფი ეს არის მსოფლიოში ყველაზე მაღალანაზღაურებადი ფოტოგრაფი როგორც ეგან სიუჟეტში იყო ნათქვამი მასთან შეკვეთების რიგში დგანან ისეთი ცნობილი ბრენდები როგორიცაა BMW, Heineken, Microsoft, Nokia, Levi's, Diesel, Lavazza და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ერვინ ოლაფს აქვს ასევე ძალიან საინტერესო არაკომერციული პროექტები, წინა შემოქმედებითი პროექტები და ამ პროექტებს შორის ერთ-ერთი არის სწორედ ლეიდენი ისტორიის ფურცლები. ეს პროექტი ლეიდენი ისტორიის ფურცლები ასახავს ჰოლანდიის ყველაზე ისტორიის ყველაზე საამაყო ეპიზოდს ლეიდენის ალყას და გათავისუფლებას 1574 წელს. ეს მოვლენა დღემდე აღინიშნება ჰოლანდიაში და არის მეფის დაბადების დღის და კარნავალის შემდეგ მესამე უდიდესი დღესასწაული ჰოლანდიაში. არ შეიძლება აქვე ხაზი არ გავუსვათ იმას, რომ კონკრეტულად ეს უბრალოდ ძალიან კარგად უსვამს ხას ჰოლანდიურ მენტალიტეტს, ჰოლანდიურ ხასიათს. მაშინ როდესაც ესპანელების სასტიკი ბატონობა იყო ევროპაში და მათ შორის ჰოლანდიაში გადაწყვიტა ესპანეთის მეფემ გადაწყვიტა ჰოლანდიელების მუდმივი ამბოხი ჩაეხშო და დაემორჩილებინა იმით რომ ჰოლანდიელები გაეწყვიტა შიმშილით და ბლოკადაში მოაქცია ქალაქი ვერანაირად ვერ უძლებდა ქალაქი ხდება მე-17 საუკუნეში უმძიმესი პერიოდია მაგრამ ქალაქს გარედან ამხნევებდა მეფე და სხვა წარმომადგენლები საფოსტო მტრედების საშუალებით უგზავნიდნენ წერილებს. მოსახლეობა მაშინ ლეიდენის მოსახლეობა განახევრდა და 6000-დან 3000-მდე დავიდა. მიუხედავად გამეფებული ჭირისა, შიმშილისა, ეპიდემიისა, გაწყდა ეს ხალხი, მაგრამ მეფე ქალაქის ხელმძღვანელობა ძალიან ამხნევებდა მოსახლეობას და ერთ-ერთ საღამოს ზღვის მაწანწალებმა ეგრე უწოდებდნენ თავიანთ თავს ასე ვთქვათ კარგი მეზღვაურები დატბორეს ქალაქი და ჩუმად ნავებით შეიპარნენ ქალაქში და იქ გამართა სასტიკი ბრძოლა. ეს კიდევ უფრო საინტერესოს გახდის ქართველებისთვის, ჰოლანდიის ისტორიას უფრო თვალსაჩინოს გახდის და უფრო უკეთ გაეცნობა. მე მინდა ამ შემთხვევაში ეხლა უკვე გადავიდეთ უშუალოდ გეგმებთან დაკავშირებით. ეს შემოიტანს ასე ვთქვათ ჰოლანდიის ისტორიას საქართველოში უფრო თვალნათლივ დაგვანახებს ასე ვთქვათ. თუ იგეგმება საქართველოს ისტორიის რაიმე სახით თუ ახლოს მიტანა ჰოლანდიელებთან თქვენი ჩვენი ფონდის ძირითადი პრინციპი არის აი კულტურების გაცვლა და კონკრეტულ შემთხვევაში ქართული კულტურის პოპულარიზაცია ის რა ძალიან სჭირდება ჩვენს ქვეყანას. უბრალოდ მინდოდა ის ისტორია იმით დამესრულებინა რომ ჯილდოთ მაშინ ლეიდენელებს თავიანთი გმირობისთვის მეფემ შესთავაზა ორი არჩევანი ქალაქის გათავისუფლება გადასახადებისგან ან უნივერსიტეტის დაარსება. მიუხედავად ამდენი სიმწრისა, ჭირისა, გაჭირვებისა მოსახლეობამ აერჩია უნივერსიტეტი დაეარსებინათ და აი ასე დაარსდა 1575 წელს ლეიდენში ევროპის მეორე უძველესი ოქსფორდის შემდეგ უნივერსიტეტი ლეიდენის უნივერსიტეტი და მინდა ხაზი გავუსვა რომ ეს კოლექცია ერვინ ოლაფმა გააკეთა სწორედ ლეიდენის უნივერსიტეტის და მუზეუმ დე ლაკენჰალის დაკვეთით. რაც შეეხება ქართული ისტორიის და ქართული კულტურის პოპულარიზაციას ეს რჩება რა თქმა უნდა ჩვენს პრიორიტეტებში და ჩვენი ქართული პარტნიორების და ასევე ჰოლანდიელი პარტნიორების მხარდაჭერით იმედია გავაკეთებთ აი ასეთ ასევე ძალიან შთამბეჭდავ გამოფენას ჰოლანდიაშიც რომელიც ალბათ იქნება უფრო ფოკუსირებული საქართველოს ისტორიაზე. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა იმისთვის რომ ასე ზრუნავთ ქართული კულტურის პოპულარიზაციაზე ჰოლანდიაში და ასევე ქართველებისთვის უფრო თვალსაჩინოს და ნათელს ხდით თავად ჰოლანდიის ისტორიასაც და ასე ვთქვათ ორი ერის დაახლოებაში საკმაოდ დიდი წვლილი მიგიწვით. როგორი იქნება თავად ერვინ ოლაფის პროექტი და როგორ გადმოიტანა ერვინ ოლაფმა მე-16 საუკუნის ბრძოლა ფოტო ობიექტივში და ფოტო სურათებზე ამას უკვე 19 დეკემბრიდან ნახავთ თქვენ ჩვენ საუბრობთ საკმაოდ საინტერესო ფესტივალზე Iberia 2013. თუ შეიძლება ერთი პატარა ისიც
დამატებაც გავაკეთო. კი, ჩვენი ფონდი ძალიან მომზადებული იყო და ძალიან კარგი რეპუტაცია აქვს, მაგრამ თუ კარგი პარტნიორები და სპონსორები არ შეგროვდა, პროექტი ვერ შედგება. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უღრმესი მადლობა გადაუხადო კულტურის სამინისტროს, ეროვნულ მუზეუმს, ალდაქს, საქართველოს ავიახაზებს და ყველა მაპატიოს ყველა რესტორან წისქვილს, მოძრაობის თეატრს, ყველას, ვინც ამ პროექტში ჩვენს გვერდით დადგა და ვინც ეს ლამაზი იდეა გაგვახორციელებინა. გელოდებით ყველას ეროვნულ გალერეაში 19 დეკემბრიდან 19 იანვრამდე. მეტი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ მიმართოთ ჩვენს ვებსაიტს festivaliberia.nl ნიდერლანდები. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ახლა კი რეკლამა ჩვენს ეთერში და გველოდეს მალე დავბრუნდებით.